კაცს მარნეულში მძიმე ტექნიკით გზა გაჰყავდა, რა დროსაც მოქალაქეს რკინის მილით დაეცა და დაიღუპა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ერთი პირი დააკავა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ქვემო ქართლის პოლიციის დეპარტამენტის მარნეულის რაიონული სამმართველოს თანამშრომლებმა სამშენებლო სამუშაოს წარმოებისას უსაფრთხოების წესის დარღვევის ბრალდებით, რამაც ადამიანის სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია, 1965 წელს დაბადებული თ.ზ. დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ მარნეულის მუნიციპალიტეტში ბრალდებული მძიმე ტექნიკით გზის გაყვანით სამუშაოებს ასრულებდა, რა დროსაც რკინის მილი 1958 წელს დაბადებულ რმ-ს დაეცა, მიღებული დაზიანებების შედეგად რმ ადგილზე გარდაიცვალა. სამართალდამცავებმა ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად თ.ზ. ბრალდებული სახით ცხელკვალზე დააკავეს. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 240 მუხლის მეორე ნაწილით მიმდინარეობს, რაც 5 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.